Საპროტესტო აქცია მიმდინარეობს ბათუმში მედიას ძეგლთან. Სოციალურად დაუცველი მოსახლეობა მთავრობისგან რამდენიმე ოჯახისთვის შეწყვეტილი დახმარების აღდგენას ითხოვს. ნათია, როყვა ჩაგორთება ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. ნათია, რომელ ოჯახებზია საუბარი და მიიღეს თუ არა პასუხი აქციის მონაწილეებმა ქალაქის ხელმძღვანელობისგან? Დიახ, ერას მოედნიდან აქციამ უკვე აჭარის მთავრობის ახთან გადმოინაცვა. აქციის მონაწილეები არიან ხულოდან, შუახევიდან და ქედიდან. რამდენიმე არჩევნების შემდეგ ისინი ჩამოვიდნენ. ხელვაჩაურში სახელმწიფოს ტერიტორიაზე ააშენეს ბარაკული ტიპის სახლები და თვითნებურად დაიკავეს. ამ ადამიანებს სახელმწიფომ, აჭარის მთავრობამ უკვე გაუგზავნა ოფიციალური წერილი და მათ ითხოვა, რომ თვითნებურად დაკავებული ფართები დაცალონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი 1 აპრილს იძულებით იქნებიან გამოსახლებულები. აჭარის მთავრობის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი პაატა ჯალაღონია შეხვდა აქციის მონაწილეებს და კიდევ ერთხელ მათ გაისაუბრა პრობლემებზე. როგორც აჭარის მთავრობის იურიდიული დეპარტამენტის სამსახურის უფროსი ამბობს, ის ადამიანები, რომლებიც აი ამ წუთებში ხა აჭარის მთავრობის სახლთან არიან შეკრებილები, არ არიან სოციალურად დაუცველები. ბევრ მათგანს აქვს 2 და 3 სახლი, თუმცა არიან რამდენიმე ოჯახი, რომლებიც არიან ნამდვილად ეკომიგრანტები და ესეთი დაახლოებით 2-3 ოჯახი აუცილებლად, როგორც აჭარის მთავრობაში ამბობენ, აუცილებლად აკმაყოფილდებიან ფართებით. დანარჩენ ოჯახებს კი, რაც შეეხება მათი განცხადების განხილვა, ამ ეტაპზე დასრულებულია და მთავრობა მათ გადახედვას არ აპირებს. ვითხოვთ, რომ ჩვენ არ გვაქვს სახლი, არ გვაქვს ფართი, ვართ ნაქირევებში, არის ბევრი ხალხი ნაქირევებშია, ბევრი სხვასთან არის ჩასახლებული, რა ვიცი, და ამნაირად ასეთ გაჭირვებაში ვართ. დაგმაყოფილდეს ეს ხალხი ფართით და ნუ იქნება ნაქირეებში 21 საუკუნეა ბოლო-ბოლო და ჩვენი მოთხოვნა არის გადაამოწმონ და გაჭირვებული ხალხს დაეხმარონ. ძალიან მთხოვ ყველა მთავრობას, რომ გადაამუშავონ ეს ყველაფერი, შეამოწმონ და გაჭირვებული ხალხი დაანყენონ გზას. ჩვენ მოვუწოდებთ და ვთხოვთ ყველას, როგორც პირობაში მითითებული იყო 1 აპრილამდე დატოვონ ის ადგილი, სადაც შეჭრილები არიან. რაც შეეხება სოციალურად დაუცველი ან სხვა სტატუსის მქონე ადამიანებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოს მასშტაბით მილიონამდე სოციალურად დაუცველია. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ავტომატურად სახელმწიფომ ყველას ბინა უნდა გადასცეს ან საცხოვრებელი ფართი უნდა გადასცეს. 1000 განცხადება ამ ეტაპზე აჭარის მთავრობაში შესული. 1000-ივე განცხადების ავტორი მოითხოვს, რომ გადაეცეს მათ საკუთრებაში ბინების სიმბოლურ თანხად ერთლარად. იმ ოჯახებს, კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებლებს, მხოლოდ იმ ოჯახებს გადაეცემა ფართები, რომლებიც ნამდვილად გადამოწმების შედეგად იქნებიან დაზარალებულები, ეკომიგრანტები ან სოციალურად დაუცველები. რამდენიმე დაახლოებით 20-30 განცხადება ამ დროისთვის აჭარის მთავრობაში, რომელსაც კიდევ ერთხელ შეისწავლიან და გადახედავენ. ამ წუთებშიც გრძელდება აჭარის მთავრობასთან ეს აქცია და ადამიანები მოითხოვენ, რომ სიმბოლურ ფასად თვითნებურად დაკავებული ფართები გადაეცენ, თუმცა მთავრობა მათ გამოსახლებას 1 აპრილს კვლავ გეგმავს. დიდი მადლობა, ნათია როყვა საუბრობდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში.